ვინც გამოიცნობს რა აწერია რა ხატია თავზე, მეორე უყირის იმას, რაც აწერია რა ხატია. ცოცხალი ვარ? არა, ქრისტი. მე მკვდარი ვარ? არა, არ ხარ. მკვდარი არ ვარ. ნივთი ვარ? კი, ქრისტი, ნივთი ხარ. ადამიანი ვარ? არა. შენობა ვარ? არა. ქრისტი, შენი აზრით, ეხა მან შენ გეხატება რაღაცა სახლი და გიყიდი აი ახლა? რა, რატო არა? მე ტექნიკა ვარ? არა, არანაირად. მეც ტექნიკა ვარ? ამ შემთხვევაში არ ხარ. აჰა. არც საყოფა ცხოვრებო. არა, არა. არანაირი ტექნიკა არ ვარ. არა. და ეს ორი კითხვა იყო. ცხოველი ვარ? არა, არ ხარ. აბა რა ვარ, კი ცხოველი არა ვარ, ფრინველი არა ვარ, ის არა ვარ, ეს არა ვარ. ისეთი ნივთი ვარ, რომ შემიძლია ხელით გადავიტანო? კი, არა. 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 მე ნივთი ვარ? საერთოდ არ ხარ. აბა რა ვარ, ქრისტინე? მოძრავი ნივთი ვარ? კი. ქრისტი, რამე რეალური ვარ საერთოდ, ვარსებო? ესე როგორც ნივთი არ არსებობ, მაგრამ როგორც სიტყვა არსებობ. აი მოდი მინიშნებას მოგცემ, როგორც ემოცია არსებობს. არსებითი სახელი უნდა შევაგო, კარგი რა. სიხარული ვარ თუ რა არის? ნა, სიხარული არ ხარ. მე მანქანა ვარ? კი. მანქანა ვარ? კი. და ხო იცი რომ თუ მართლა მანქანა ვარ მიყიდი? ხო. მანქანა ბიჭო! სად არის გასაღები მანქანის? Geländewagen.